გალერეას აქვს ორი საგამოფენო სივრცე. გალერეაში, რომელიც მდებარეობს რაზმანძის ქუჩაზე, მიმდინარეობს გამოფენა გურანდა ქლიბაძე, მეფეები და სამეფო ბაღები. გურანდა ქლიბაძის პირველი საგალერეო გამოფენა არის სოლო შოუ ჩვენს გალერეაში. გამოფენისთვის ვემზადებოდით უკვე რამდენიმე წელია და განსაკუთრებით საინტერესო გამოვიდა ეს გამოფენა, რადგანაც აქ წარმოდგენილი არის ძალიან მასშტაბური დიდი ზომის ნამუშევრები, სადაც ორი მიმართულება ჩანს, რომელიც საერთოდ ახასიათებს გურანდა ქლიბაძის შემოქმედებას. ერთი ეს არის ძალიან ექსპრესიული დიდი ზომის კომპოზიციები, რომელიც ეხება ესეთ სიკვდილს, სიცოცხლისა და სიყვარულის თემას. აი ეს ომის თემები არის შავთეთრი, თითქოს ეს არის შავთეთრი სამყარო, სადაც მხოლოდ ცუდი და კარგი არის გამოცხდება ეს მომები. და მეორე მიმართულება არის ბაღები. ძალიან ჰარმონიული, ასევე დრამატული ბაღები, ფერადი. და ვფიქრობ, რომ აი ეს ორი მიმართულება, რომელიც სამყაროშიც არსებობს, ჰარმონიის და დაძაბულობის, შერკინების, გაუწონასწორებლობის გამოფენაზეც გამოჩნდა. მეორე გალერეაში, რომელიც მდებარეობს ინგოროყვას ქუჩაზე და რომელიც კონკრეტულად მუშაობს კულტურულ მემკვიდრეობის ნიმუშებზე, ან საქართველოს და უცხოეთის კერძო კოლექციებში არსებული კულტურული მემკვიდრეობის ნიმუშების აღმოჩენაზე, მათ კატალოგიზაციაზე, იქ მიმდინარეობს გამოფენა ხატები და ნახატები, სადაც წარმოდგენილი არის რარიტეტული ნიმუშები სხვადასხვა კერძო კოლექციებიდან. ისეთი მხატვრების, როგორიც არის დავით კაკაბაძე, ვერა ფაღავა, ელენე ახვლედიანი, ლადო გუდიაშვილი, კირილე სტანევიჩი, ფელიქს ვარლამიშვილი, სერგო ქობულაძე და სხვები. წარმოდგენილი არის დავით კაკაბაძის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნამუშევარი, პარიზში შესრულებული აბსტრაქცია. ძალიან საინტერესო არის ის მასალა, რომელიც არსებობს კერძო კოლექციებში. აი ეს კვლევა ერთი მხრივ კერძო კოლექციების შესწავლას უწყობს ძალიან ხელს, ასევე ძალიან საყურადღებოა, რომ ბევრი კერძო კოლექცია საქართველოში არ არის საერთოდ, არ არის გაკეთებული მისი კატალოგიზაცია, არ არის დაბეჭდილი ის ნამუშევრები და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ აი პირველად აღმომჩენები ვართ ამა თუ იმ ხელოვნების ნიმუშიც და ზოგჯერ და ძალიან ხშირად ეს ნიმუშები ფაქტიურად სამუზეუმო სტატუსის ნიმუშებია, რომელიც კერძო კოლექციებში მოხვდა. ძალიან საინტერესოა ამ ნამუშევრების აი პირობითად რო ვთქვათ ბიოგრაფიის შესწავლა, საიდან მოხვდა ამ კოლექციაში, სად გადაინაცვლა, იყო თუ არა სადმე გამოფენილი. როდესაც ჩვენ ასეთ ნამუშევარს აღმოვაჩენთ კერძო კოლექციაში, ვაკეთებთ პასპორტიზაციას, ატრიბუციას, აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ დავადგინოთ ამ ნამუშევრის ორიგინალობა. ფაქტობრივად მას ვწავლობთ, ძალიან ხშირად არის, რომ ეს ნამუშევარი არის ვთქვათ რაღაც სარესტავრაციო, ხელს უწყობთ რეაბილიტაციას, გადარჩენას. ჩვენი გალერეა დაარსდა 1992 წელს. ეს არის პირველი კერძო გალერეა პოსტსაბჭოთა საქართველოში. მანამდე ეს კერძო ინსტიტუცია არ არსებობდა საერთოდ და არც არანაირი გამოცდილება არ იყო ამ სფეროში. დაარსდა აი ამ თბილისის სამოქალაქო ომის შემდეგ და ძალიან რთული სიტუაცია იყო, რომელშიდაც ჩვენ რაღაცნაირად მოვახერხეთ არსებობა, გაგრძელება, ეს რაღაც მარათონი იყო თითქოს მრავალწლიანი. თანამშრომლობთ ძალიან ბევრ თანამედროვე მხატვართან, წარმოადგენთ ექსკლუზიურად რამოდენიმე მხატვარს, მათ შორის ირაკლი ფარჯიანს, მერაბ აბრამიშვილს, გურანდა ქლიბაძეს, ზაზა ბერძენიშვილს. ძალიან საინტერესო პროექტი გვაქვს მერაბ აბრამიშვილთან დაკავშირებით, რადგანაც ჩვენი გალერეასთან არის დაკავშირებული ამ მხატვრის საერთაშორისო აღიარება, მისი აუქციონებზე მონაწილეობა, ფასის ინდექსის გაზრდა. ასევე უნდა აღნიშნოთ, რომ გამომცემთ საგამოფენო კატალოგებს თუ სხვა ტიპის წიგნებს თანამედროვე ქართული ხელოვნების შესახებ და ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო ფაქტია, რომ ნიუ-იორკის მეტროპოლიტენ მუზეუმის ბიბლიოთეკა დაგვიკავშირდა, რომელმაც გთხოვა, რომ ჩვენი სმიერ გამოცემული კატალოგები აითვირთოს მათ ონლაინ პლატფორმაზე. პირველი კატალოგი გამოიცა 1995 წელს და ეხა ეს სისტემატურობა გაიზარდა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგანაც გამოფენა რო სრულდება, მის შესახებ ინფორმაცია რჩება მხოლოდ კატალოგის ან რაიმე ვიდეო კლიპის სახით.
და თვითონ ხატვართან მუშაობის პროცესში მისი შემოქმედების კვლევა ძალიან მნიშვნელოვანია და ის ეტაპი, რომელიც ამ გამოფენით შეიქმნა. ამიტომ ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ აი ამ პერსონალური გამოფენის, საგამოფენო კატალოგების გამოცემას, რომელიც ფაქტობრივად ქმნის მხატვრის ბიოგრაფიას. ასევე გალერეას აქვს ძალიან დიდი მონაცემთა ბაზა. თითქმის 15 წლის მანძილზე ჩვენ გალერეისში გამოფენილი ნამუშევრების ფოტო და ვიდეო მასალათი არის შედგენილი ეს მონაცემთა ბაზა. დაახლოებით 7000-მდე ფოტო არის ჩვენ მონაცემთა ბაზაში, რომელსაც ჩვენ ასევე გამოვიყენებთ ქართული ხელოვნების პოპულარიზაციისათვის. ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ძალიან ცნობილი და მნიშვნელოვანი ქართველი მხატვრის ვალერიან სიდამონერისთავის კოლექციის შესწავლა. მისმა მემკვიდრემ მოგმართა და 500 ნამუშევარი იყო ამ კოლექციაში, მათგან ძალიან ბევრი იყო დაზიანებული და ფაქტობრივად ჩვენ გალერეის საშუალებით მოხდა მისი რეაბილიტაცია, მთლიანად შევადგინეთ მონაცემთა ბაზა და შემდეგ ეს კოლექცია შეიძინა საქართველოს ხელოვნების მუზეუმმა. და ამ კოლექციის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნამუშევარი შექმნილი 1920-იან წლებში, ახლა ევროპალიის გამოფენა რომ იყო ბრიუსელში, იქ იყო გამოფენა და ჩვენთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა. ასევე მონაწილეობა მივიღეთ რამოდენიმე ძალიან სერიოზულ გამოფენებში, როგორც არის ფიროსმანის და სდანევიჩები წინანდლის მუზეუმში, სადაც ჩვენი გალერეის მონაცემთა ბაზიდან იყო წარმოდგენილი 1000-მდე ნამუშევარი კირილე სდანევიჩის. ანუ ისეთ აღმოჩენებთან გვაქვს საქმე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ქართული კულტურისთვის და ეს ნამუშევრები სწორედ გადადის იმ კატალოგებში, რომელიცაც ჩვენ ვადგენთ. ამ თვალსაზრისით ხელს უწყობთ ასევე საქართველოში კერძო კოლექციონერების ჩამოყალიბებას, განვითარებას. ყველა ნამუშევარს, რომელიც არის კერძო კოლექციებში, სჭირდება აუცილებლად აღნუსხვა, კატალოგიზაცია, გადაღება, მაყურებლამდე მიტანა და აი ეს ჩვენი გალერეა სწორედ ამ პროცესს ემსახურება. ასევე ძალიან საინტერესო არის თანამედროვე მხატვრებთან მუშაობა, იმ პროცესის დაკვირვება, რომელიც ჩვენ თვალწინ მიმდინარეობს და ფაქტობრივად იქცევა კიდევაც კულტურულ მემკვიდრეობად, იმიტომ რომ აი 10 წლის წინ შექმნილი ნამუშევრები უკვე რაღაც დისტანცირებულია ჩვენგან და მათი აი ამ კერძო კოლექციებში განთავსება ძალიან მნიშვნელოვანია. ხელოვნების სფეროში, ხელოვნების ბაზრის სფეროში ძალიან მნიშვნელოვანი არის ინვესტიციური სტატუსი. რადგანაც საქართველოში საგალერეო საქმიანობა 30 წელს ითვლის დაახლოებით, 30 წელზე ცოტა მეტს, მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ხანმოკლე პერიოდია ამ პროცესის განვითარებისთვის და ძალიან საინტერესოა რომ და სასიამოვნოა რომ ამ პროცესში ძალიან ბევრი გალერეა არის ჩართული. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართული ხელოვნება იქცეს საერთაშორისო ხელოვნების ნაწილად. ქართული კულტურისთვის საერთოდ ძალიან დამახასიათებელი იყო, რომ ის იყო თავისთავად ძალიან თვითმყოფადი, დამოუკიდებელი, ძალიან საინტერესო ვითარდებოდა, მაგრამ ასევე ყოველთვის ითვისებდა იმ პროგრესულ მიმდინარეობებს, რომელიც არსებობდა მის გარშემო. ეს შეიძლება ითქვას, რომ შუა საუკუნეებიდან დაწყებული ეს იყო ბიზანტია, უფრო ადრე ანტიკურ პერიოდში ანტიკური გავლენები, მერე აღმოსავლური, ირანული, როგორც გვაქვს ყაჯარული მხატვრობა, მე-20 საუკუნის დასაწყისში ავანგარდი ძალიან საინტერესოდ შემოიჭრა და ამის მაგალითი გვაქვს ჩვენ იმ მხატვრების შემოქმედების მიხედვით, რომლებიც პარიზში მოღვაწეობდნენ და ფაქტიურად ისინი იყვნენ იმ კულტურის ავანგარდში, ევროპული ხელოვნების ავანგარდში. შემდეგ საბჭოთა პერიოდში ეს პროცესი რაღაცნაირად შეჩერდა, მაგრამ 50-იანი წლებიდან ფარულად გარკვეული საშიშროებით გაგრძელდა ისევ აი ეს ევროპული ტრადიციების გავლენა და აი ეს რომ ჩვენ ნაწილი ვართ იმ დიდი სამყაროსი ძალიან მნიშვნელოვანია ქართული კულტურისთვის. ძალიან საინტერესოა ეს ხელოვნების ბაზრობა, რომელიც უკვე მე-3-ჯერ თუ მე-4-ჯერ გამართა საქართველოში,
რადგანაც იძლევა საშუალებას, რომ ერთად იყოს თავმოყრილი ყველა ის გალერეა და ინსტიტუცია, რომელიც ამ სფეროში მუშაობს და სწორედ ის იქნება სახე იმ სურათის ჩვენების, რომელიც რეალურად არსებობს და ძალიან საინტერესო იქნებოდა, რომ როგორც მაგალითად ევროპის და ამერიკის სხვადასხვა ქალაქებში, აქაც მოეწყოს გალერეების კვირეული. ჩამოვიდეს უფრო მეტი პროფესიონალი ჩვენი კულტურის სანახავად, რომელიც ძალიან საინტერესოა. აუცილებელია, რომ ამ პროცესში ჩაერთოს გარკვეული ორგანიზაციები, არა მარტო ვთქვათ კულტურის სამინისტრო, არამედ სხვადასხვა ორგანიზაციები, რომლებიც შეუწყობს ხელს დიდ საგამოფენო პროექტების განხორციელებას, რაც ჩვენთან ფაქტობრივად არ ხდება. აი ამ საგამოფენო პროცესში ჭირდება ძალიან დიდი დაფინანსება და საინტერესო იქნებოდა, რომ სხვადასხვა ორგანიზაციებს შეეძინათ ნამუშევრები, ხელშეუწყობდა კულტურის განვითარებას და ჩვენთვის საინტერესო სურათ შექმნა. რადგანაც გალერეას აქვს ძალიან მრავალპროფილიანი სამუშაო, მულტიდისციპლინარული, ასე ვიტყოდი, მე მინდა, რომ აღვნიშნო თვითონ გალერეის გუნდის მუშაობა. რადგანაც გალერეის გუნდი, რომელიც არც თუ ისე მრავალრიცხოვანია, ახერხებს, რომ ძალიან მაღალი პროფესიონალურად შეასრულოს ის სამუშაო, რაც აქ გააკეთოს: გამოფენები, ჯგუფური, პერსონალური პროექტები, გამოსცეს კატალოგები, იმუშაოს ვებგვერდზე, საერთაშორისო პლატფორმებში მივიღოთ მონაწილეობა, გავაკეთო, ახლა დავიწყოთ ვიდეო კლიპების გაკეთება და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თვითონ გალერეის მუშაობისთვის, რადგან ამ გუნდის გარშე გალერეა ვერ იმუშავებდა. ვემზადებით, რომ გამოვცეთ მერაბ აბრამიშვილის კატალოგი, რადგანაც მუშაობთ მერაბ აბრამიშვილის კატალოგ რეზონეზე და აღურიცხავთ თითქმის ყველა ნამუშევარს, რომელიც არის საქართველოს და უცხოეთის კერძო კოლექციაში. დიდ პროექტს გეგმავთ ორივე გალერეაში: მერაბ აბრამიშვილის კიდევ ერთ გამოფენას, კატალოგის გამოცემას. ასევე ვფიქრობთ, რომ გავაკეთებთ კატალოგს, ციგნს, რომელშიდაც გადმოცემული იქნება ჩვენი გალერეის ისტორია ამ 32 წლის მანძილზე.